რა წელია? ეხლა სექტემბერში გახდება 40 წელი. მე შენი ამ კითხვას არა? 54 წლის ო, ისე გეყურებ. სექტემბერში შევიკრიბეთ პირველად. ესე იყო ეს ამბავი, ჩემო კარგო. ჩვენი სასიმღერო სიმღერა სულ იყო 8-მდე ძლივსადირება. ჩვენი, ეხლა მერე რა ვერ ბევრი მერე შენ თუ ჩათვლი ცალკე მაგალითად ეს და გურამი რომ მღერა, მე გეგმები ვოკალურ კვარტეტს. აბა ვოკალურ კვარტეტს ჰქონდა აჰა, რა უნდა მოგესწრო კაცო, კიდე გეუბნები, დღე და ღამე სულ კონცერტზე იყავი, როცა ნახაბურს რო ყველაფერი კეთდებოდა და 10-ვე რა თქმა უნდა ამის გაკეთებული იყო, ხო? გურამის სიმღერა რო არის ჩავაკრე სანთელი. აი თუ გახსოვს უკრაინაში ვზივართ რესტორანში. ხა? გადაშლი გვეხვეწებოდნენ რომ მოგვეცით თუ ტექსტი. ტექსტი მოგვეცით. ხო აღარ ის ლა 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 ნოტებით იცოდე. ბაკურაძეს პიჯაკის ფულს, ბაკურაძეს ბოლო პიჯაკის ფულს ვხარჯავთ რა. რესტორანში ვზივართ და იქ ამ დროს არ ჩემს შვილიშვილებს ვიცი ლადოს და ქეთი მახსენებ როგორც ცრემლები წამოვიდა და ეს ხო იცი მე ვინმე არა არაფერზე რეაგირებას არ. ალბათ ეს რა თქმა უნდა, მაგრამ რა იყო იცი რომ რебята говорят, дайте текст этой песни, говорит. გავიგე რა პესნებს იქ ქალმა იმღერა. ქალმა თუ არ ვიცი ქალმა იმღერა. я погасила свечу თუ რაღაც მაზალო ტექსტით იმღერა, ხო და ამ დროს მოიტაცო სიტყვაო რა, ჩვენ კი მძვანები იცნეს კაცო გაიგე და გამიხარდა რა. საბადო საინტერესო. თანამედროვე რაც კი გერმუნი აი იმ საღამოს მე რომ ვამბობ რომ ვკითხულობ წერილებს და გავეცედი, ანუ ეს წერილები იცი რომელი წლის არის? 54 წლიდან დაწყებული, 54, ხო, სულ გურამის წერილები. წერილებს გუთამას წერილებს. დარგემადი ტიპის გონება მოგიყვება, გეხვეწები. 54, 55, 56, უკვე 57-ია, 18-ია. თქვენ ხართ გადაღებაზე დევუშკას გიტარაზე. წერილები, ისეთი წერილებია, რომ გული მისკდება, ხან ტირი, ხან ფიქრობ, კაცო, ეს ამ კაცის დაწერილი წერილებია. მართლა. ფიქრობ, გესმის ეს ამ კაცის. გურამ, მერე რა გამოიყიდა? გურამ, მე წაგიკითხავ რა შენ წერილებს. მე მიზი. წაუკითხე წერილებს. ეს რა წერილებია ისე? შენ ვერ წარმოიდგენ, რომ აი ეს კაცი, რომელიც ეხლა აი ჩვენ წინ დის, არის ამ წერილების ავტორი. ნუ მე ეს მთელი პოეზიაა, ხალხო. ქუჩებში წვის დაფნის ანთელი საოცარია საკვირველია უშენოდ ნეტა როგორ გავძელი საოცარია საკვირველია უშენოდ ნეტა როგორ გავძელი გაზაფხული დამაერთის მე მესიზმრება დიდი ხანია მე მგონია სულ ჩემთანია და მე ძალიან მიყვარს მეგობრები და ჩემი ხალხი. მეტი რა გითხრათ? კიდე რა გითხრათ? გურამ ზანელის სიმღერებიც გიყვართ, არა? ნუ ბუნებრივია. ხომ ვის ესაუბრები ცოტი? არ ვიცი. გაჩუმდი, გაჩუმდი.